შენთან ერთად ერთი ვარ უშენო ნახევარი შენთან ერთად ერთი ვარ უშენო ნახევარი შენთან ერთად ერთი ვარ უშენო რაა გოგცან სახლი? კი, ლამაზია. უგეთეს ხوارელოდი. არა, რას ამბობ, მართლა ლამაზია ქაურობ. გაიხედე. უფრო დიდი, გრანდიოზული და არქიტექტურულად ღირებული სახლი ჯერ შენდება. კიდე ორი აგარაკი შენდება. ეს პირველი სახლია, რომელიც ჩემი შრომით და უფრით გამომუშავებული ფულით იყიდა. ძალიან მომარც. ამ სახლს არასდროს მივატოვებ. მისმის კი. წამოდი ახლა ჩვენს ოთახს გაჩვენებ. მოდი. მოდი, მოდი. სასწაულში ჩემ ვაკალცოლს ეძინა. და კიდევ რამდენიმე ქალს. აქ ჩაწოლას ვერ გაკადრებ. ამიტომ ახლა ძალიან დაღლილი თუ არ ხარ, წავიდეთ და ისპანო ვიყიდოთ, რომელიც ჩემ მოგეწონება. არა, რა დაღლილი. მაგრამ ისა თეთრეული ხო სხვაა და რა უჭირს? უჭირს. აქ რომელიც სასწაულიც დაიდგმება, იქ სხვა ქალი ვერ ჩაწოლა. ჩამაგარია. დაჯიკი. კიდევ ბევრი ისეთი წესი იქნება ორივეს რომ მოგვეწონება. მაგალითად? მაგალითად, წარმოვიდგინე რა კარგია ქმარმა რომ იცის როგორ ჯობია და შერმტული ჭედვა აღარ მოგიწევს. რაზე? რა ვიცი, ყველაფერზე. ხალხი არაფასებს ჭკვიან ქმარს. ახლა იტყვია მდიდარს გავყავო. შენ უნდა უთხრა. მდიდარს კი არა, ჭკვიანს გავყევი და მდიდარი ზუსტად იმიტომ გახდა, რომ ჭკვიანია. კი, ნამდვილად ასე. თორე შეხედა ჩემს ყოფილ პარტნიორ თენგო მაზიაშვილს. საწაიღო ფული. ბატების მეტი ვერაფერი ჩამოვარი ამ ხელაკაცს. ისიც იმიტომ რომ ის მოცულ მომთხოვა. მაგრამ ეგ ისეთია, მაგასაც ვერ მოვაბავს თავს. მოკლედ, ხალსაღამოს დავპატიჟებ მაგას და მის მეუღლეს და გაჩვენებ როგორ გაიყო ორი მეგობრისკა. და როგორ ხდება პიროვნული დეგრადაცია ერთის და პიროვნული განვითარება მეორის. კარგი. თან მინდა სტუმრებშიც რო გნახო. რა ვნახოთ რა ჯობია, როგორ ჯობია, როგორი იმიჯი უნდა გქონდეს საზოგადოებაში. იმიჯი უნდა გქონდეს. არ არსებობს ადამიანი იმიჯის გარეშე. ვიღაცაები რო ტრაბახობენ ძალიან გულწრფელები ვართო. არ დაიჯერო. ეგ გულწრფელობაც იმიჯია. ერთმანეთთან ხომ მაინც ვიქნებით გულწრფელები. აბა ისე როგორ უნდა შემიყვარდე. მოდი. მოდი, მოდი დაჭიკე. როგორ და უნდა წარმოედგინო ხოლმე? ფანტაზია როგორ გაგანვითარებული? რა? ფანტაზია? ხშირად უცნებობდი ბავშვობაში. კი, საკმაოდ. ხო და? უნდა წარმოვიდგინო ხოლმე თემოს რო გაყოლოდი, სად იქნებოდი, რა იქნებოდი, როგორ იქნებოდი. და მე რო გამომწევი, როგორ ხარ? და რა პირობებში გაიზრდებიან ჩვენი შვილები? თავი მაინც სიყვარულია. კი.
მოგლეთ, ხვალ საღამოს დავპატიჟებ თენგოს და მის ცოლს. და შევხედოთ, როგორ გამოგვივა ოჯახური ვახშმები, რა გვექნება დასახვეწი, გამოსასწორებელი. თამუნას მეგობრე, კარი გოგოა, მაგრამ არ მიბაძო. მე არავის არ უბაძავ საერთოდ. იცი, შეგატყე. და საერთოდ რაც კარგი იგავს, ყველაფერი შეგატყე. მაგრამ ხო იცი, ხანდახან ადამიანები დროებით იცვლებიან ხოლმე. და არ მინდა რომ ჩვენი ურთიერთობა ფსევდო განვითარებას და ფსევდო ცვლილებებს შეეწიროს. უბრალოდ ერთადერთი თხოვნა მექნება. რა თხოვნა? მინდა რომ ყოველთვის გაითვალისწინო ჩემი თხოვნა. ყველანაირი თხოვნა? ხო. მე ისეც არაფერს გთხოვ. და თან თუ გთხოვ, ისე გთხოვ, რომ შესრულება მოგინდება. ქართული ხმარივით კი არ დაგაცალებ რამეს. არა. ძალიან გთხოვ ხოლმე. კარგია. ღიმილი გიხდება. ამიტომ ფასი დააბე. მოგზადით. გამარჯობა. გამარჯობა. დაუნდათ, სახლში შევიდეთ. კეთ მოგზანდით. მოგზანდით. დიდი ბოდიში უფროს არც პოლიციის განყოფილებაში მინდოდა და არც ჩემთან კაბინეტში. არ ის ჩემთან ოჯახში ვისაუბროთ ჯობია. ისე ჯობდა გამოცხადებული ყავით დაკითხვაზე, მაგრამ იყოს ნება თქვენი და ნუ გავამწვავებთ. თავარია მიპასუხოთ შეკითხვებზე. დიდი სიამოვნებით. მოგზანდით. წყალი ჩვენი. წყალი. კი ბატონო. იცნობდით თუ არა პირადად ალექსანდრე გელაშვილს? ალექსანდრე გელაშვილს არა. და არჩევნებზე თქვენი კონკურენტი რომ იყო ეს თუ იცოდით? როგორ არ ვიცოდით. სხვათა შორის ძირითადი კონკურენტი ბაქარ ორჯონიკიძეა. რაც ნათლად გამოჩნდა მეორე ტურში, აი ოპოზიციის კანდიდატი და ალექსანდრე გელაშვილი იმდენად არა. ეს ახლა როცა ტრაგედიის გამო საარჩევნო მარათონს გამოეთიშა და მის ოჯახს 1000 სიბინძური აკადრეს. სხვათა შორის მე ძალიან შემეშინდა რომ ჩემთვისაც მაგდაგვარი რამე არ გაეკეთებინათ. და როგორ ფიქრობ, თქვენ რატომ არ გაგიკეთეს იგივე? დიდბოდიში ვიხდი, მაგრამ ჩემთვის რატომ უნდა გაეკეთებინათ? ორსული საყვარელი მე არ მყავს, პოზიციოლი და შვილი კიდე რაღაც გაუგებარი. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ალექსანდრე გელაშვილი ღირსი იყო? ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ მე ეგ არ მითქვამს. შეგახსენებთ რომ ალექსანდრე გელაშვილს ყველაზე მაღალი რეიტინგი ჰქონდა ხარაგაულში? მისი მამის გამო, მისი ბიზნესის გამო, კიდე სხვა ბევრი რამის გამო. თქვენ და ბაქარ ორჯონიკიძეს გართმევდა ხმებს, თავრობას მისი საწინააღმდეგო არაფერი ჰქონდა. თქვენ გაიმარჯვებდით თუ გელაშვილი, ორივე აწყობდათ. ვერ გავიგე, ამით რის თქვა გინდათ? აი თქვენი სიტყვები ბოლოს წინა საარჩევნო გადაცემაში. შემიძლია ვიდეო გაჩვენოთ, შემიძლია წაგიკითხოთ. სულ ერთია, მაგას არა აქვს არსებითი მნიშვნელობა. მე გიფიქრობ რომ აქვს. თქვენ თქვით ალექსანდრე გელაშვილი არ იმსახურებს წარმოადგენდეს ხალხს. ის არის ადამიანი, რომელიც ვერ უვლის ოჯახს და საკუთარ თავს. ასეთი ადამიანი რაიონს ვერ მოუვლის. თქვენ მიამიტი კაცი ხართ, ხო? თქვენს ლექსიკონში მიამიტი რას ნიშნავს, არ ვიცი. რას ნიშნავს, ბატონო გამომძიებელო და პოლიტიკოსები ხანდახან ერთმანეთს აგინებენ, ათრევენ, ლანძღავენ, ხანდახან წყალსაც ასხავენ, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მათ ერთმანეთის ძულთ. უბრალოდ არჩევნებია. ზოგჯერ სულაც კამერებს უყენებენ, ცხოვრებას უნგრევენ და შვილები მიხავთ თვითმკვლელობამდე. მოიცადა ახლა ამას მე მაბრალებთ? როგორ გეკადრებათ, მე არაფერს გაბრალებთ. უბრალოდ ამ საქმეს ვიძიებ და კითხები მაქვს ყველასთან. ოპოზიცია დაგითხეთ? რა ყველაფერზე მთავრობას მიადგებით ხოლმე, ა? უნდა დავკითხო და დავკითხო. ყველას დავკითხო. დაწყებული ალექსანდრე გელაშვილი დამთავრებული ამ ამბავთან ჩავლილი ყველა ადამიანით. რა არის გამოსაძიებელი დაილი ამ ქვეყანაში? სამწუხაროდ არა, და არც დაილება. მაშასე.
კიდევ ერთხელ. შეგიძლიათ მითხრათ, იცნობთ თუ არა ელვირ სვინტრაძეს? რაიმო შაგიყო? რაფუ, ხალო ხურობაი არ იცი შენა? შენ ხურობზე გული მერე ვარა. ადრე კარგად შეხვინებდი ხოლმე? რას უყურებ მანდა? რას ჩაუჯდები ხოლმე კაერ ცოდნესავითა? და უყურებ ამ სვარკა ფუტბოლებს? რა გინდა ქშია? ექსპრესო მწყურია, ექვს მაგი. ესპრესო ქვია. აი მე როგორც აბე ჩუჩუნდება ისე დაუძახე. კიდე არ ასეთახის გოროდი. დაი. დიდი დილემისა და სულიერი ტანჯვის წინაშე ვდგავართ, აბუნა. გესმის შენა? მესმის, ვინმე რაღაცას დამართებ გულზიან ფარისებზე ისე ხვირი ხოლმე რა. დილემისა და სულიერი ტანჯვის წინაშე ვდგავარ მეთქი, ქალო. რა მოხდა? მოკითხულობ მე რაღაცებზე ბატებზე. მაგარზე მაგარი კაი ტიპები თუ ილმე იყო, ჩემი კარგი მოხდა. ული მიჩუყდება. ზებოთა ქალო. 8 კილომეტრის ზებოთა, ადამიანი ხო ვერ უძლებს. ეთყონება სახედა ხახაი, რომ ეღარას უნთქავს. ბატები კიდე ჩეულებრად აშხუილობენ. აი რას ამბობ? ო და მაგის მერე. შიგნეულობასთან მაგრამ კონფლიქტები. რატო? მე დაბაქარაბა ხო უნდა გავაკეთოთ ფუაგრეები და დაუსუკოთ ამათა ღვიძლები. ოი ხო. ო და მეწოდებია. ჯები ჯეკი ჩანაი. ფიორელაი, მაკარენაი, გლორიაი. ეგრე არ გამოვა, მე ხო გითხარი ბატებზე მარტო ხორცე ეკითხე მეთქი. შენ კიდე შესწავლა დაიწყე. ო და ჯები სამჭამეი. სახელს რო დააქნოვაც, მე რემისგან ფუაგრას ვერ გააკეთებ. მართალი ხარ შენა. ხანდახარა იტყვი ხოლმე რაღაც იმართლესა. ე? ხედა. ხო, მამა თქვენოვიჩ. ცოლი მოვიყვანე. საგამოს შენ და თამუნამ გამოიარეთ ვივახშმოთ. თუ რა ცოლი მოიყვანე ბიჭო? იმედია ბოლო და ნამდვილი. ინტერნეტში უკვე იყო ინფორმაცია, არ ნახე? არა ბიჭო, რომ ენახა ხო მოგილოცავდი შეჭების აჟენა. ონუ ნენელა გავრცელდება და ქორწილიც ცოტა მერე რა. მოგვიანებით, შეიძლება სულაც გაისათ. მოკლედ ჯერჯერობით არაფორმალურია ყველაფერი, მაგრამ სერიოზულზე სერიოზული. ვა, გილოცავ მაშინა, გილოცავ. მაგერა ჩემი დაჭკეტილი ცხოვრებას გილოცავს. მოვალთ აბა რა სიკვდილს ვიზავთ აბა. არ დამიფრთხო ახლა შენებურად. რა გასაბობეო პირიქითა? ისე შევაყარებ შენ თავსა, ძილშიც ბოდავდეს, ბაქარია ქარიო. მითხარი, მე შენ შეეშვი მაგ პოეზიას მეთქი. შენა და ჩემი ცოლი, რატომ მაკენსელებ ყველგანა ბიჭო? კაი, რვისკენგელით. კაი. განები მაგას თავი. ცოტა ხანში მოახლე მოვა და ის მიხედავს. უსაქმოდ ყოფნას არ ვარ მიჩვეული. ცოლი მოყავს. სულ არ გამიკვირდა. საქმე სჭირდება ახლა ალბათ და პატიოსანი სოფლელი გოგო შეირთ. დიდი აპასნი კაცი ხდება ბონდიჩი. კი, გეთანხმები. დამე ხო არ უსაყვარლესი თავო, ხო? აი, მაგაში ვერ გეთანხმები. რატო შესიტყვა მოთხნულო შენა, რატო? ეხარ დაიწყო თავიდან, დალიეყავა და გააგრძელე კითხვა გეხვეწები რა.
მალე მორჩები? არ ვიცი ჯერ. არ გინდა რომ მეაქტოთა გავისეირნოთ. რაღაცნაირად ასეირნო ამინდიარი. აუ ჯერ არ არა. ყავა უნდა დავლიო. გაგკეთე შენც. გეთქვა და გავაკეთებდი. არა, მე გავაკეთე. აი ახლა უყურე ბოლო სერიას და აი მართლა მაგარი სერიალი არის, ტყუილაი თვალწონი. Squid Game? აუ, კარგი რა. აი უმაგრესად არის დაალაგებული ყველაფერი. აბსოლუტურად ბრტყელი და სტერეოტიპული სერიალია. მოსაბეზრებელი, ბანალური და 1000ჯერ გადაღეჭილი თემებით. აი არ გინახავს და საიდან მოიტანე? ერთ სერიას ხო უყურე? მეტი აღარ მომინდა. აი მე რო ვამბობ რაღაცა მომწონს მეკ და შენ რო ამბობ დებილობაო, არ უნდა მეწყინოს? მე გარ მithkwams. დაზებრაზდები ვერ გავიგე. რაც შენ მოგწონს, ის აუცილებლად მეც უნდა მომეწონოს? არა. უბრალოდ აპლომბით ვაპარავ სერიალზე, რომელიც ერთი თვალით კი არა, დაჟე ნახევარი თვალითაც არ გინახავს. და შეურაცხყოფას აყენებ ადამიანებს, მათ შორის მეც, ვისაც ეს არ გვებანალურება. არ მჯერა ახლა დაზებრაზდები. ანუ არ მაქვს იმის თქმის უფლება, რომ რაღაც არ მომწონს? ხო. და ხო. ესე იგი, ამდენი მილიონი ადამიანი უგემონო, ბანალური და სულელია და მხოლოდ შენ ხარ დახვეწილი. მე რა, როდის მერებრაზდები ესეც სულელეებზე? უკვე მეორე სერიალზე გეუბნები, ერთად ვუყუროთქო და შენ ხვირს უბზუებ. იცი რა, დედაჩემი გიждდებოდა ფელინიზე. მამაჩემი ვერ იტანდა, მაგრამ ამას ხელი არ შეუშლა იმისთვის, რომ ერთმანეთი ყარებოდათ. ალბათ მამაშენი არ ეუბნებოდა დედაშენს, რომ ცუდი გემონება აქვს, რადგან ფელინი უყვარს. ნუ მაბრალებ იმას, რაც არ მithkwams. თან შენ თვითონ ამბობდი, რომ ჩემი ხასიათი მოგწონს და რა გწინს ვერ გავიგე. აი რაც უფრო მეჩვევი, მით უფრო მტკენ გულს რა. აი ალბათ ბოლოს პირდაპირ მაგი. არა, რა ამბავი ატეხე ამ Squid Game-ის გამო? ნორმალური ხარ? გადმოვიდა. ესეც ძალიან ლამაზია. ანეჩკარო. ძლი ადამიანის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ნაწილია. ამიტომ ჯერ ყველა დაათვალიერე. ფაზი არის დარტო. და სხვა რამეც თუ მოგეწონება, ისიც ავიღოთ. არა, არა. არ მოგერიდოს. ის ფორიდება ძალიან კარგი თვისებაა, მაგრამ როცა გეუბნები რომ კიდი, ესე იგი გიგინი. დიდი მადლობა. ოო. რაღაც დაგიმალო და მადლობაც ძალიან მიყვარს. ბოდიშის მოხდა და მადლობის გადახდა, ვისაც არ შეუძლია კაპიკია მისი ფასი. კი, მეც ეგრე მგონია. აუ, ესეც ძალიან ლამაზია. ავიღოთ თუ გინდა, მაგრამ გვენახა ჯერ ყველა. ძალიან კეთილი ხარ. ისე შენზე რატო ამბობენ რაღაცებს, არ ვიცი. არ იცი რატომ ამბობენ შენზე რაღაცებს? არა. არ ჩური არის, იცი რა არის? არა. აი როგორ არა? კლასელის კაბის არ შეკშურებია, ან მოდელის გრძელი ფეხების. ან ვიღაცის ნიჭის მალე ისწავლოთ ლექსი. ეგ კი. და მეტი რაღა გინდა. ეგ არის. როგორ უფრო დიდ მასშტაბში. მოდი. მოდი, მოდი. აბა, რა გიჩქარდა გული ჩემთან ერთად რომ დაჯექი საზალზე? კი. წამოწამო სხვებიც ვნახოთ. აბა, აქეთ გავიდეთ. ერთი თვეა შენს თქვენს. ერთი თვეა თქვენს ნახვას ვცდილობ.
და ვერ შემოვაღწე. ცხოვრებაში ამას ვერ წარმოვიდგენდი. ის მან რა მომხდა? ძალიან კარგი დეპარტამენტია მე რომელშიც მუშაობ. ყველა კარგი დეპარტამენტია რომელსაც მე ხელმძღვანელობ. დიახ. ასეა ნამდვილად. მერე სწრაფად ჩამოაყალიბა სათქმელი ხალხი მელოდები. დიდი ბოდიში. შეიძლება ისე თქვენ დეპარტამენტში გადმოვიდე? კვენტან მიშონია. შენ სანამ ამ წინადადებით მოხვიდოდი ჩემთან? საერთოდ იფიქრე. მით უმეტეს მთელი თვე მოილტვოდი. წარმოგიდგენი რამდენი დრო გქონდა საფიქრელად? მე ხომ საქმის კარგად კეთება შემიძლია რა. ვიფიქრე რომ გადავვლის საქმიანად ისევ მივეხმარები მეთქი. და თან გავიგე რომ ახალი დივნით უკმაყოფილო ხართ. რა ობახარ. ძირს დაგდებული მოხრეცილი ნულიანი. დიახ. გასაგებია. მე მგონი არ არის გასაგები. რომ აქ ვერ იმუშავებ ჩემთან. და საერთოდ თავს თუ მომაბეზრებ იმ დეპარტამენტსაც დატოვებ, სადაც მუშაობ. არა, უბრალოდ იქ ძალიან ბევრს მოვალებენ და ძალიან ცოტას მიხდიან. თავი კონ კი ამ გონია. კონ კი ბოლოს პრინც მიყვება. შენ კი შენი ბაყაყი შეყვარებულის მოყვანა მოგიწევს. აბა კარგად. და წარმატებები. გარეთ მგონი გიალონებიერი ძმელოდება და რომ გახვალ ბარემოთხარი შემოვიდეს. კარგი? რა გამეხარდა მეთქი შენი ნახვა თვალთმაქცობაში ჩამიტვლი. აი მე ძალიან რთული იყო ქალბატონო მეთქი, აი მართლა ძალიან რთული იყო რა. ხალობა. არ გავიმეორებ ბანალურ სენტენციას იმის შესახებ რა არის იოლი. მესმის, მაგრამ ძალიან დიდი ფული დახარჯა ორჟანიკიც. აი ძალიან. მე ეს კანონდარღვევა და რეაგირება უნდა მოგეხდინათ. მანამდე ატენა, მანამდე. კარგი. მეორე ტურში თუ წააგე, ხარაკირი გაიკეთე. იცი ხო? კი, მაგრამ მე მგონი უფრო სერიოზულ საქმეზე ვარ მოსული ვიდრე არჩევნებია. გიალო. იმიტომაც წააგე რომ გგონია რომ რამე უფრო სერიოზული არსებობს ახლა ამ ქვეყნად ვიდრე არჩევნებია. შეიძლება. გამომძიებელიყო ჩემთან მოთხრეული აკაკი შუკაკიძე. ღმერთო. ალექსანდრე გელაშვილის ამბები აინტერესებდა. რა ამბები? შვილის თვითკლელობაში გონია გარეული ვიღაცეები და დასაკითხად მომადგა. მერე? გარეული ხარ? ღმერთო კი მომკალე. აბა რა გადარდებს? ხალხმა არ მოიტანოს ჩემზე ეჭვი. ბაქარზე ჭორობს ხალხი, ეგ იქნება გარეული. და ზოგადად ახლა ეგ თემა მე არ მაინტერესებს და შენს დიდად მოიკლავ თავს. საერთოდ თბილისში რატომ ხარ? ხარაგაულში რატომ არ ხარ? ხვალ მივდივარ. ჯობია დღეს წახვიდე და იქაურობას მიხედო. კარგით. თქვენ წარმატებას გისურვებთ ვაკეში. მადლობა.
Aba, sakme, sakme da sakme. Kargar zandebotit. ასე ჭამა მინდა დავამკვიდრო წინააღმდეგი ხო არ ხართ? რა არის ბიჭო ეს? გოგრის სუპი. მეორე სტეიკი იქნება და ბოლოს ტირამისუ. ლობიოი არ გვაქვს სახში ხალო. აი ნუ მაიმუნებ ხო გიყვარს გოგრის სუპი შენ? მიყვარს მარ, მიყვარს ამა. ვიხუბრე. ეთქირცავს გავაფხიარულებ. მაგრამ ეთყობა ბონდიჩმა აუკრძალა სიცილი. აი ახლა შეიაშინებ ამ გოგოს. შენი ანეკდოტების და ხუმრობების მარაგს ფლიანთ უნდა აცრი თავზე ამ საღამოს. ისა გეთაყვა. იუმორი გიყვარს თქვენა? კი, მიყვარს. რამდენადაც შევატყვე დაფეწილი იუმორი უყვარს და დაუხვეწავს უიუმორობა უჩვენია. ხო ასეა? კაი, ნუ გადარეთ ახლა ეს გოგო. ერთი ბატები მოყევი, აბა რა ხდება? ეგ ბატები გულს მიგლიჯავენ რა. მაგათი დასუქებაი და დაფუაგრებაი არ შემიძლია ბიჭო. რაც დროგადის ხო, მით უფრო მიყვარდებიან. აიო. თალა იცი როგორ ერთგულები ყოფილან. ერთი ბატი რო ამოერჩევს მეორესა, ხო, მიაჭიჭინდება მთელი ცხოვრება იზედა. თალა რამდენ ცხოვრობენ იცი? 30 წელს ურტყამენ და მეცა კიდე. კაი გას. მეც მყავდა ბატები და ისე მიყვარდა. მართლა? ხო. სახელებიც და არქვი. აბა როგორ ყოლას? ახლა ზეპირად მახსოვს მათი სახელები. ემა, შარლოტა, ჩარლი, ტომი, სიუზანი და მეთიუ. ვა. დახოცეთ თუ დაიხოცნენ? დაკლეს ყოლა. იმდენი ვიტირე. მოდი თენგო ახლა შენ ვისკი და ასხი. და ჩვენი ახალი ცხოვრების პირველი დღე ვატერძებოთ, ხო? ხო ასე ჯობია. მიდი აბა დაასხი. ახლა იცი რა ვფიქრობდი. გაგიმარჯოთ გურიტებო თუ არ წყის, არავისა. გაგიმარჯოთ ბატებოე, რატო წყიით ყველას, ა? ბატებს აიცი რა მხელა სიყვარული შეუძლიათ. მომიტყნავს რომეო და ჯულიეტაი. ტრისტანა და იზოლდაი და კიდე რა ქვია იმასა? ნაპოლეონი და ჟოზეფინაი. ოღონდ და ნავცხარი კი არა, კაცი. ხა? ძალიან გთხოვ ჩემ მეუღლესთან აღარ შეიგინო. არც თამუნასთანა ალამაზე. ვერ გავაგებინე. რა ვქნა ეხლა ეს გოგრის ბალანდა შევჭამო და მერე დავდგე კუთხეში თუ? ეხლა უკვე სიუმინუტნა. ჭამე. და გაგვიმარჯოს. თინა. აღარ ვიჩხუბოთ ხოლმე რა დებილობებზე. მე რომ ნერვიულ. შენ რო დაიწყე და გავიწყდა ხო? შენ სხვა იწყებ ხოლმე ხანდახან. კარგი აღარ ვიჩხუბოთ. იცი რა არის? უბრალოდ შენ ზოგჯერ ვერ ხვდები რომ სხვას წყინის. ამიტომ არ უნდა ეწყინოს არც სხვას, არც შენ. ანუ ესე იგი ძალით არ ვაკეთებ ხო? ხო, ეგ იმას არნიშნავს, რომ ცუდი აზრი გაქვს ადამიანებს. უბრალოდ წენება არ გინდა. მე რა თავიდან რავი წხვდები? მე მე მეტყვი რომ შენ ჩხუბობო. კარგი ბოდიში. ხალხს რეალური პრობლემები აქვს. ძალიან სერიოზული. ჩვენ კიდე რა გვადარდებს? უხერხულია. ვისთან? საკუთარ თავებთან. აი შენთვის პროსტო ხო მილიონჯერ მეთქვამს. აი ხო მილიონჯერ მეთქვამს პროსტო რომ ვერ მოვინალებ. ვერ მოვინალებ პროსტო სანამ თამაგიეროს არ გადავუხდი. აი დაიკიდე რა.
და გეხვეწები მუსონ, თორე ყოველ დღე სახში მოსილება გჭირდება და გამოყალიბ და ჩემი შეყვარებული იყო. ბეკას მწემსი ხარ, თუ ჩემი შეყვარებული. ხატა ეხა იცი რა სუსა. არა მართლა ხო არ გონი ამ ვიდეოტ მახინჯს პროსტა რომ ყველაფერს შევარჩენ და თავის გოიმობაში გაიხარებს და გაიფურჩქნი. დაიკიდე რა ვიღაც სოფლელიბა აქ არა და მაგის საცოლეს თუ შეყვარებული. შეიმონი ვიზე იშლინე რო. არ დავიკიდე. არ დავიკიდე. აი რო გონია რომ ყველაფერი დასრულდა. აი ხა მიყუროს მაგ რა. გამო დაგვარტყა მანქანამ შეჩემა.